ახალციხის მუნიციპალიტეტის სოფლებში საგაზაფხულო სამუშაოებისთვის მზადება დაიწყო. ფერმერების უმეტესობას ნაკვეთი უკვე მოხნული აქვს. რა პესტიციდების და სასუქების შეტანა საჭირო ნიადაგის განოყიერებისთვის, რომ უკეთესი მოსავალი მიიღონ, უმეტესობას ინფორმაცია არ აქვს. ადგილობრივები ამბობენ, რომ სასუქი ყველა ნაკვეთში ერთნაირად შეაქვთ. საგაზაფხულო ხნებისთვის ახლა ვისაც ნაკელი არის შეტანილი, ზოგ შესატანი აქვს, ეხლა გაშვება თუ არა, დაიწყება, სხვა საშუალება არ არის. ხალხებზე ნაკვეთში და თუ ვერ მოვწყევით კიდე, რომელიც სარწყავი არ არის, ვერაფერს ვერ მოიყვან იმის სათესურსაც კარგავთ და იმისათვის, რომ ფერმერმა მოსავალი უფრო კარგი და ხარისხიანი მიიღოს, აგროკონსულტანტები ფერმერებს მიწის ანალიზის ჩატარებას ურჩევენ. სპეციალისტების აზრით, მიწის ანალიზი 3 წელიწადში ერთხელ უნდა ჩატარდეს. ცნობილია ყოველ კულტურას რა რაოდენობას, ყოველ ერთ ტონას საკვებზე რა მიღებულ პროდუქციაზე რა რაოდენობის საკვები გამოაქვს ნიადაგიმ და შესაბამისად შეგვიძლია დავგეგმოთ მოსავალი. ანუ თუ რაღაც კონკრეტული საკვები ელემენტი ნიადაგში არსებობს, ჩვენ აღარ შევიტანთ შესაბამისად, როგვეცოდინება იმ საკვები ელემენტის რაოდენობა არ შევიტანთ და ზუსტად შეგვიძლია გავთვალოთ კონკრეტულ მოსავალზე კონკრეტული რაოდენობა სასუქების საჭიროება. ახალციხეში მიწის ლაბორატორიული ანალიზის ჩატარება შეპესე მექანიზატორის ახალციხის სერვის ცენტრთან არსებულ ლაბორატორიაშია შესაძლებელი, სადაც ანალიზი 5 მიმართულებით ტარდება. საინფორმაციო საკონსულტაციო ცენტრის ლაბორანტის ლილი ბლიაძის განმარტებით, გასულ წელთან შედარებით ფერმერების მომართვიანობა იკლო. ვაკეთებთ ნიადაგზე 5 ინგრედიენტზე. ეს არის აზოტი, ფოსფორი, კალიუმი, მარილიანობა და pH ნიადაგის რეაქცია. შარშან 15 ლარი იყო, მიზერული თანხა იყო და 70 ფერმერმა მოგვაკითხა და წელს 50 ლარი გახდა და ჯერჯერობით 4 ანალიზი გავაკეთე. სპეციალისტები ფერმერებს მიწის ანალიზის ჩატარებას შემოდგომაზე მზრალად ხუნების დროს ურჩევენ. ლაბორატორიული ანალიზის დასკვნის საფუძველზე კი გაიცემა რეკომენდაცია, თუ რამდენი კილოგრამი სასუქი უნდა შეიტანოს ფერმერმა ნიადაგში იმისთვის, რომ უკეთესი მოსავალი მიიღოს.